რა საჭიროებების წინაშე დგას თელაველი ახალგაზრდობა, რა სივრცეები არ არსებობს ქალაქში და რა უნდა გაკეთდეს მოქალაქეების, განსაკუთრებით კი ახალი თაობის მოსაზრებით. მაშინ როცა ქალაქის მერიიდან მილიონობით ლარი იხარჯება ქალაქის სხვადასხვა საჭიროებებზე, საინტერესოა რა არის ახალგაზრდების რეალური საჭიროებები. ამ საკითხთან დაკავშირებით თელავში გამოკითხვა ჩავატარეთ. როგორც ქალაქის მოზარდი თაობა აცხადებს, თელავში არ არსებობს ბევრი ისეთი გასართობი და შემეცნებითი სივრცე, რაც დღევანდელი ახალგაზრდების მოთხოვნილებებზე იქნება მორგებული. განტურთვისთვის ერთადერთ სივრცეს ქალაქში არსებული სკვერები წარმოადგენს. ახალგაზრდობა კი მოკლებულია მათი განვითარებისა და წახალისებისთვის საჭირო გარემოს. არ აქვთ კინოთეატრი, არც ისეთი სივრცე, სადაც მოზარდებისთვის გათვლილი ატრაქციონები და გასართობი ოთახები იქნება. არ არის სტამბა და კიდევ ბევრი რამ. ნახოთ რა სურთმათ. ჩემთვის კარგი იქნებოდა კინოთეატრი, მეტი გასართობი სივრცე. აი კინოთეატრი კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ მეგობრებთან ერთად გამოვიდოდით უფრო ხშირად, იმიტომ რომ სიტყვაზე ბევრს არ აქვს საშუალება, რომ ის სახლში მიიღოს ბევრი მეგობარი და ასე შემდეგ და უფრო აი გასართობი იქნებოდა რა ჩემი აზრით. კარგი იქნება, რომ ბავშვებისთვის მოეწყოს გასართობი სივრცეები, რაც ახლა ამ ეტაპზე ნადიკვარიც არ ფუნქციონირებს და ფაქტიურად შეზღუდულები არიან ბავშვები ამ მხრივ და ეგ იქნება ბავშვებისთვის ის ძალიან კარგი. უკეთესი იქნება რა მე ახალგაზრდებისთვის უფრო მეტად საინტერესო რომ იყოს ბევრი გასართობი, სკეით პარკი და უშოთ. კარგი იქნებოდა ეს. უფრო აქტიურები იქნებოდნენ ბავშვები და ფიზიკური დატვირთვაც უფრო მეტად იქნებოდათ. მოისურვებდი რომ თელავში ყოფილიყო უფრო მეტი ატრაქციონები. კონკრეტულად კი მოისურვებდი რომ იყოს ეშმაკის ბორბალი, რადგან გვაქვს ლამაზი ხედი კავკასიონის და კარგი იქნებოდა თუ ეს აზრი განხორციელდებოდა. ხოთ კიდევ რაიმე სივრცის მოწყობას ხომ არის ოროტი? ალბათ კარგი იქნებოდა თუ გაიხსნებოდა ან სიცილის ოთახი ან საშში ოთახი და უფრო გასართობი იქნებოდა. და ასევე იქნებოდა ისეთი არა მარტო ბავშვებისთვის ატრაქციონები და ისინი, არამედ გასართობი მოზარდებისთვის და ზრდასრულებისთვისაც. მე ვისურვებდი რომ თელავში გაიხსნას ლიტერატურული სივრცე, სადაც ახალგაზრდები შევიკრიბებით, ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, რომელთაც უყვართ წიგნების კითხვა და დიდი სიამოვნებით ერთმანეთში გაცვლიდნენ აზრებს. მაგალითად შეიძლება იმ სივრცეში მოეწვიოთ მწერლები, რომელთაც იქნებოდა შეხვედრები და ასე შემდეგ. რა ვიცი, ალბათ კარგი იქნებოდა, რა მე კარგი დარბაზია ნაუზრო ყოფილიყო. რა თქმა უნდა, რეკრეაციული ზონა იქნება უპირველესი და განსარტვით საშუალებები, თუნდაც იყოს ან მაკდონალდსი, ესეთი მრავალი ის, რაც ბავშვებს უფრო გაახალისებს. ყველა ასაკის და ყველა თაობისთვის თუ იქნება, ყველანაირი ასე თქვა ატრაქციონი უკეთესი იქნება. ყველანაირი ასაკისთვის ასე თქვა. განსარტობი ცენტრები ან კლუბი, რა ვიცი, ესეთი რაღაცა რა ახალგაზრდები გაერთიან და საღამოთი გავდნენ. სულ ბევრი მოედანზე ნადიკვარზე თუ გამოვალთ ხოლმე და ნადიკვარზე გადათხრილია და ნუ ფიზიკურად ბავშვებიც ვერ გაყავთ ხოლმე. რამდენადაც ვიცი, არ გვაქვს სტამბა, გამომცემლობა. და სასურველი იქნებოდა რომ ყოფილიყო ამ ლამაზ და შესანიშნავ ქალაქში. ატრაქციონები კარგი იქნებოდა, ეშმაკის ბორბალი, ამერიკული მთები, მსგავსი რაღაცები, რაც თელავში არც გვაქვს და არც ქონია. ასევე მუხა უფრო დიდი რო იყოს და უფრო სწრაფი და უფრო ბავშვებზე აღარ იყოს მარტო მორგებული რა და თინეიჯერებზე და ამასაკაცაც რა. საშიში ოთახი, რომელიც ძალიან კარგია, საშიში ოთახი, ლაბირინთები და მსგავსი რაღაცები. ჩემი სურვილია იყოს ქალაქში კინოთეატრები, რაც ძალიან დიდი ხანია უკვე არ გვაქვს და გაიშვას ისეთი ფილმები, კი არა უფრო სწორედ ყველანაირი ფილმები რო გაიშვას, როგორც იქნება ყველანაირი ჟანრის რო იქნება რა და მომხმარებელს ქონდეს მეტი არჩევანი კინოთეატრში შესვლისთვის, რო ყველანაირი თავის მოსაწონ ფილმს ან კინოს რო უყურეს რა. კარგი იქნებოდა, რომ აი თბილისში მაგალითად მზეურში ხელოვნური ტბა რო არის, ნადიკვარს ძალიან მოუხდებოდა და ძალიან კარგი იქნებოდა, რომ პატარა საყვარელი ტბა გქონდეს.